პილონზე არმატურამ გამოიტანა ჟანგი და გამოიწვია კედლის ასეთ ფორმაში ჩამოშლა. რამდენჯერაც არ უნდა დავამუშავოთ შპაქლით ან სხვა რამით ეს კედელი, თუ იმ ჟანგის პროცესს, ჟანგვის პროცესს არ შევაჩერებთ დროებით მაინც, აზრი არა აქვს ამის გაგაშვამით. ამისთვის საუკეთესო საშუალება არის no rust, rust converter-ი. სულ ცოტა ოდენი, ბევრი არც არის საჭირო. აი ესე ცოტას წაუსვამთ. დაახლოებით ნახევარ საათს აცდით. შემდეგ კიდევ ერთხელ შეგიძლიათ გაამეოროთ, რომ კარგად შეიდანოს შიგნით, შეიწოვს ამას და ამის შემდგომ უკვე შეგიძლიათ ამოლესოთ, დაშპაკლოთ და ასე შემდეგ. პირველ რიგში ჩვენ უნდა აღმოვფხვრათ გამომწვევი მიზეზი, ჟანგი იქნება, ნესტი იქნება თუ რა ასე შემდეგ. საუკეთესო საშუალება არის rust კონვერტერი. შეგიძლიათ გამოიყენოთ.